ქართული ოცნების მინისტრები ხალხის ნაცვლად საკუთარი ბიზნესის სამსახურში საერთაშორისო გამჭვირვალობის ხმაურიანი დასკვნა. მართველი გუნდის პოლიტიკური შემოდგომა ქართულ ოცნებას კიდევ რამდენიმე დეპუტატი ტოვებს. საღამოშვიდობისა, ეს არის მთავარი 6 საათზე, მე თამარ ბაღაშვილი ვარ. ხელისუფლება პროტესტის შეჩერებას ისევ პროვოკაციით და დაპირისპირების გზით ცდილობს. რამდენიმე წუთის წინ პარლამენტის შენობასთან ხელისუფლების მხარდამჭერი ორგანიზაციის შევინარჩუნოთ სიცოცხლეს წევრები მივიდნენ და იქ კარავი გაშალეს. მოძრაობა ოპოზიციის დასჯას და ხელისუფლების წინააღმდეგ დაწყებული გამოსვლების შეწყვეტას მოითხოვს. ეს ქართული ოცნების უკვე კარგად ნაცადი ხერხია, რომელსაც ხელისუფლებამ აქამდეც არაერთხელ მიმართა, როცა საპროტესტო გამოსვლების პროვოკაცია შეჩერებას ცდილობდა. რა ხდება ახლა პარლამენტის შენობის წინ და მოყვა თუ არა წინააღმდეგობა კარვის გაშლის მცდელობას? თათია წოწონავა გვერდება დეტალებით პირდაპირ ეთერში. დიახ, თამარ, შეიძლება ითქვას, რომ უპრეცედენტო ფაქტის მომსწრე გავხდით. სულ ცოტა ხნის წინ რუსთაველის გამზირზე დაიდგა კარავი, რომლის მთავარი მიზანი არ არის არც ხელისუფლების პასუხისმგებლობა, არც სამართლიანობის აღდგენა. ამ კარვის დადგმის ინიციატორების მთავარი მიზანი და მოთხოვნა არის ოპოზიციის პოლიტიკური რადარებიდან გაქრობა, იმ პოლიტიკოსების, რომლებიც უკვე მერვე წელია ხელისუფლებაში აღარ იმყოფებიან. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს არის ორგანიზაცია, რომელიც ჯერ კიდევ გუშინ ტორტებისა და შამპანიურის ფონზე დაფუძნდა და ისინი ჯერ კიდევ გუშინ საუბრობდნენ იმაზე, რომ იქნებიან ყველგან, სადაც ოპოზიცია და სამოქალაქო აქტივისტები გააპროტესტებენ ქართული ოცნების უპასუხისმგებლო ქმედებებს. შესაბამისად, ჩნდება ლოგიკური ეჭვი, რომ ეს ორგანიზაცია პირდაპირ კავშირშია ქართულ ოცნებასთან და ახლა ქართული ოცნება რეალურად ცდილობს მშვიდობიან პროტესტს, ასე ვთქვათ, კუნთები დაუპირისპიროს. ჩვენ რა თქმა უნდა ვეცადეთ გავსაუბრებოდით ამ ადამიანებს, თუმცა ისინი საკმაო აგრესიით გამოირჩეოდნენ ჩვენ მიმართ. რომ გითხრა რა ფუნქცია არქცნობ, შენ არ ხარ მედია, შენ არ ხარ მედია, მე შენ არ გცნობ. გადი. შენ არ ხარ მედია, მე შენ არ გცნობ. შენ ინტერვიუს არ გაძლევ, შენ არ ხარ მედია, მე შენ დაგავალეს, რომ ესე უნდა გქონდეს. მე შენ არ თქვენ არ ხართ ტელევიზია, თქვენ არ ხართ ტელევიზია, თქვენ არ ხართ მედია, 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 თქვენ ხართ პარტიული აქტივისტები. სრულ ტელევიზიას მე ინფორმაციას არ ცალ-ცალკე თუ გინდა ჩამწერეთ. ცალ-ცალკე თუ გინდა ჩამწერეთ. საერთოში. არა, თავას არ მოვილაპარაკეთ ერთი წამი. მოვილაპარაკეთ. ყოლელებმა არ შეიძლება ილაპარაკონ ვიღაცას, აი ყველაზე დიდი ქურდი გარბისო, ხანდახან ქურდი ყვირის რა. არ არის ეს საქართველოს არ უნდა იყოს ყოლელების ქვეყანა. არ უნდა იყოს ისევ სააკაშვილის ქვეყანა, ისევ ბოგარიას ქვეყანა. ეს მოძალადეების ვაშაძე რო თავში ურტყავს სპეცრას, ეგრო გაგვეკეთებია აქ მიშაკ დაგხოცავდა ნაღდიტყვიებით რა. ვერ მოვლენ, ვერავითარ შემთხვევაში არ მაინტერესებს მე ოცნება იქნება თუ ნაცები იქნება რა. აი ჩვენ გადავეღობებით, ჩვენთან მოუწევთ ბრძოლა მაგათ რა. ვერ მოვლენ, არ შეიძლება ესენი მოვიდნენ იმდენ დედას და მამას შავი ჩა რა ყველი დაპური. რის არჩევნებზე ლაპარაკობთ ხალხო? ზუსტად სპეციალურად ეხლა მე ამ ადამიანებს არ შევემწინააღმდეგები. იმიტომ რომ ეს მთელი ტერიტორია როგორც ჩემი ამათია. როგორც ჩემი. ეხლა მე არ ვიტყვი, რომ ჩემი არ არის ამათია, ჩემიც არის. და აქ მოიტანეს კარავი, დადგეს, ვიცი ამას რა მიზანი აქვს, რატო დადგეს, რა აწყობთ, რის პროვოკაციის. სხვა არაფერი. მომისმენთ. არც მე, არც შენ, არც სხვა არავინ დღევანდელ დღეში სად რა იხარშება. სად რა იხარშება არ პროვოკატორი ვარ. დადგე. დიახ, როგორც მოისმინეთ, ის ადამიანები, რომლებიც უკვე დიდი ხანია რუსთაველის გამზირზე დგანან და აპროტესტებენ უსამართლობას, ამ ადამიანებისთვის ამ ორგანიზაციის აქ გამოჩენა არის პროვოკაცია ხელისუფლების მხრიდან, რაც შეეხება უშუალოდ კარავს. ამ ორგანიზაციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ აქ კიდევ რამდენიმე კარავი დაიდგმება. მადლობა, თათია წოწონავა საუბრობდა რუსთაველის გამზირიდან პირდაპირ ეთერში და სავარაუდოდ სწორედ ამ ტიპის პროვოკაციებს გულისხმობდა დღეს უმრავლესობის ყოფილი წევრი თამარ ჩუგოშვილი, რომელმაც ყოფილ თანაგუნდელებს სესიაზე უმწვავესი განცხადებებით მიმართა. ჩამონგრეული და განადგურებული რეპუტაცია, ასე ქართული ოცნების პოლიტიკურ მდგომარეობას გუნდიდან ცოტა ხნის წინ წასულები აფასებენ. ბიძინა ივანიშვილის საუკუნის ტყუილის გამო მმართველი გუნდიდან დემარში წასული დეპუტატები
პარლამენტის ხდომაზე დღეს პირველად გამოჩნდნენ და ყოფილ თანაგუნდელებს სათქმელი ღიად უთხრეს. თამარ ჩუგოშვილი, თამარ ხულორდავა, დიმიტრი ცქიტიშვილი, ნინო გოგუაძე, ქართული ოცნების ყოფილი წევრები უმძიმესი პოლიტიკური კრიზისის გამომწვევ მიზეზებზე და მმართველი გუნდის მიერ ქვეყნისთვის მიყენებულ გამოუსწორებელ ზიანზე საპარლამენტო ტრიბუნიდან საუბრობდნენ. ის სისტემა, რომელიც ჩვენ გვაქვს დღეს ქვეყანაში, არის უსამართლო. ეს სისტემა უზრუნველყოფს მარტივ რამეს. მოსახლეობის ნახევარზე ნაკლების მხარდაჭერით ის აბსოლუტურ ძალაუფლებას აძლევს ერთ პოლიტიკურ ძალას და შესაბამისად ყველა გადაწყვეტილების უკან, რომელიც ქვეყანაში მიიღება, არ დგას მოსახლეობის ნახევარზე მეტი. სისტემა, რომელსაც ვიძახდით წლების განმავლობაში, რომ ქვეყანაში სტაბილურობის უზრუნველყოფისთვის იყო საჭირო, სტაბილურობას კი არ უზრუნველყოფს ქუჩას, უზრუნველყოფს დესტაბილიზაციას და უზრუნველყოფს პოლიტიკურ კრიზისებს. არ მომწონს ის გზები, უკანონო გზები, რომელსაც რიგ შემთხვევაში ოპოზიცია იყენებს პროტესტის გამოსახატავად, მაგრამ გეტყვით, რომ უფრო მეტად მეშინია იმ ხელოვნური დაპირისპირებების, რომელიც ბოლო პერიოდში ორგანიზდება და იმ ხელოვნური პროცესების, რომლის შედეგადაც ერთმანეთზე შეჯახება ხდება ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების, ახალგაზრდების, პარტიების მხარდამჭერების. ეს არის ძალიან საშიში პროცესი. ახლა უკვე ზუსტად შემიძლია გითხრათ, რომ თანამდებობას ჩალის ფასიც არ აქვს, თუ გაქვს განცდა, რომ შენი პოზიციაზე ყოფნა ქვეყნის ინტერესებს არ შეესაბამება და არ ემსახურება. პროპორციული სისტემა არის, რა თქმა უნდა, უფრო სამართლიანი სისტემა, ვიდრე დღეს არსებული შერეული საარჩევნო სისტემა. ეს დაპირება გასცა მმართველმა გუნდმა, თქვა მმართველმა გუნდმა, რომ ის მზად იყო საკუთარი ეს დაუმსახურებელი ძალაუფლება გადაენაწილებინა სხვა პოლიტიკურ ჯგუფებზე და შემდეგ თვითონ ეთქვა ამ დაპირებაზე უარი. ამ გადაწყვეტილებამ მიაყენა გამოუსწორებელი ზიანი ქართული ოცნებისადმი, საქართველოს მოქალაქეების, მათ შორის, რა თქმა უნდა, პოლიტიკური პარტიების და ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ნდობას. რეალური გადაწყვეტილებები, რომელიც უნდა იქნას მიღებული საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით, არა რომელიმე ოპოზიციური პარტიის მოთხოვნის საფუძველზე უნდა მოხდეს, არამედ იმისათვის უნდა მოხდეს, რომ სწორედაც რომ ის, ასე ვთქვათ, ცოტათი მოძველებული პოლიტიკური ესტაბლიშმენტი, პოლიტიკური სისტემა განახლდეს და მიეცეს საშუალება ახალ ადამიანებს ახალი შესაძლებლობებით ჩაერთონ პოლიტიკაში და პოლიტიკური სივრცე განახლდეს და გაჯანსაღდეს. ქართული ოცნება კი ტრადიციულად ყველაფერს ისევ ოპოზიციას აბრალებს და ისევ არ აღიარებს, რომ პოლიტიკური კრიზისი სწორედ მათ მიერ ხალხის მოტყუებამ გამოიწვია. მმართველი გუნდის წევრები ამბობენ, რომ არ აინტერესებთ ოპოზიციის აზრი და გადაწყვეტილებებს მხოლოდ საკუთარი შეხედულებებით მიიღებენ. ჩვენ არ გვაინტერესებს, რა თქმა უნდა, ოპოზიცია თავისი დესტრუქციით, ჩვენ გვაინტერესებს ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, რომლებსაც ამოძრავებთ ერთადერთი მიზანი, რომ გაგრძელდეს ჩვენი ქვეყნის სტაბილური განვითარება და სწორედ ამ მიზნით, ამ მოტივით არის ნაკარნახევი მათი მოწოდება კონსულტაციების გაგრძელების თაობაზე. ეს კონსულტაციები გაგრძელდება. ეს განცხადება იმის თაობაზე, რომ თითქოს პარლამენტის აპარატი და მისი ურდული დეპარტამენტი არის საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო, მიმანიშნებელია იმის, რომ მათი ურდული კვალიფიკაციის და პოლიტიკური კვალიფიკაციის დონე არის უაღრესად დაბალი, რაც არის ძალიან სამწუხარო. საქართველოს სჭირდება ძლიერი ოპოზიცია და დარწმუნებული ვარ, რომ თანდათანობით ჩვენ ამ შედეგამდე მივალთ. დესტრუქცია, რომელიც მივიღეთ საპასუხოდ 24 ივნისისა, ჩვენი განცხადებისა, არის ის, რაც ქვეყანას დაანგრევს და ძირს გამოუთხრის მის სტაბილურობას. და ამას ყველაფერს გარედან ემატება დიდი დოზით, უშუალებელი დოზით დეზინფორმაცია, fake information. 85 თქვენ წარმოიდგინეთ, თურმე პოლიტპატიმარი ყოფილა კრიზისი შექმნეს უტიფარი განცხადებით და ხეპრული არა მარტო გამოსვლებით, არამედ მოქმედებებით, რომელიც რომ დაუჯეროთ სახალხო დამცველს, თურმე კი არის კანონდარღვევა, მაგრამ ეს კანონდარღვევა საწყლება თურმე იმიტომ ჩაიდინეს, რომ რაღაცა პოლიტიკური მიზნები ჩვენ შეუქმნით. ბიძინა ივანიშვილის მთავრობა ხალხის ნაცვლად საკუთარი ბიზნესის სამსახურში. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კვლევის შედეგებს აქვეყნებს, სადაც მინისტრთა კაბინეტის წევრების ბიზნეს საქმიანობაზეა საუბარი. ირკვევა, რომ აღმასრულებელი ხელისუფლების წევრების თითქმის ნახევარი საჯარო სამსახურის პარალელურად ბიზნეს საქმიანობასაც განაგრძობს და თან იმავე სფეროში, რომელსაც მათივე უწყებები აკონტროლებენ. რეკორდსმენი შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე იოსებ ჭელიძეა, მისი ბიზნესი იარაღის ექსპორტს უკავშირდება, ამ საქმიანობაზე კი ლიცენზიას სწორედ შინაგან საქმეთა სამინისტრო გასცემს. კიდევ რა დარღვევები აღმოაჩინა საერთაშორისო გამჭვირვალობამ მინისტრების საქმიანობაში, მაკა ჩიხლაძე გაგვაცნობს კვლევის შედეგებს.
თამარ 11 მინისტრი და 53 მინისტრის მოადგილე არის ახლანდელი მთავრობის შემადგენლობა და სწორედ ამ 64 ადამიანის ქონებრივი დეკლარაცია შეისწავლა საერთაშორისო გამჭვირვალობამ და შედეგად დადგინდა, რომ ეს ადამიანები არა მხოლოდ სახელმწიფო სამსახურში არიან დასაქმებული, არამედ მათ აქვთ ბიზნეს კომპანიებიც. მათი ერთი ნაწილი ფორმალურად აფორმებს წილებს სხვა ადამიანებზე თანამდებობაზე დანიშნვის შემდეგ, თუმცა მეორე ნაწილი კანონის ამ მუხს არ ადაგდებს და ისევ რჩება კერძო კომპანიებში იმის პარალელურად, რომ მაღალი თანამდებობა უჭირავთ სახელმწიფო სამსახურში. ჩვენ დღეს ბუნებრივია შევეცადეთ თავად ამ ადამიანებთან, მინისტრებთან, მათ მოადგილეებთან, თავად პრემიერ-მინისტრთან გადაგვემოწმებინა ეს ინფორმაცია და გვეკითხა, ეს არის მთავრობა თუ ბიზნეს კორპორაცია, როგორც თავად ამ კვლევის ავტორებმა განაცხადეს. პრემიერ-მინისტრმა ჩვენს კითხვაზე პასუხი არ გასცა, მარტივად დატოვა ჩვენი კითხვის შემდეგ ისე ტერიტორია, რომ არც ერთი სიტყვა არ უთქვამს. სხვა მინისტრებს რაც შეეხებათ, მინისტრები ამბობენ, რომ ისინი კანონს არ გასცილებიან და მათ ქონებრივი დეკლარაციები კანონის თანახმად აქვთ შედგენილი, თუმცა სულ სხვა რამეზე მეტყველებს თავად ეს კვლევა. ბატონო პრემიერო, მინისტრების ნახევარი კვლევის თანახმად კომერციული საქმიანობით არის დაკავებული. ეს პრობლემა არა? ბატონ ლევან, თქვენ შესახებაც გამოქვეყნდა კვლევა საერთაშორისო გამჭვირვალობამ, რომ კომერციული ინტერესებიც გაქვთ მათ შორის. ნახეთ, ყველაფერი რა სისულელეებზე მეკითხებით, აი ხა უბრალოდ თქვენ და თქვენს ოჯახს კომერციული ინტერესები ყველაფერი არის დეკლარირებული და კანონის მიხედვით. დარღვევებიც არის. არანაირი დარღვევა არ არის. მინისტრების ნახევარი დაკავებულია ბიზნეს საქმიანობით, მათ შორის თქვენს და თქვენი ოჯახიც. მე ყველაფერი მაქვს კანონმდებლობასთან შესაბამისობაში. ყველა ბიზნეს საქმიანობა, რომელიც კი გააჩნდა ჩვენ ოჯახს და მეხებოდა მე უშუალოდ მაგ კანონის მიხედვით, ასე ვთქვათ, გადაცემული სხვაზე და ეს ყველაფერი დეკლარირებულია, ასე რომ გადაცემა ხო ფორმალურად ხდება ხობატონო. არავითარ შემთხვევაში თქვენ ხედავთ მთელი დღე თქვენ უყურებთ ჩემს საქმიანობას. რჩება ახლა მე ან რომელიმე ჩემ კოლეგას კიდე რაიმე პირადი ბიზნესისთვის დრო ეს ხო აბსურდია. ჩემი ოჯახის წევრების, ანუ მეუღლე იგულისხმება ამ შემთხვევაში, სხვა ოჯახის წევრები არ ვიცი და ამ შემთხვევაში და რა თქმა უნდა არავით არის საქმიანობა, რომელიც არ იქნებოდა ასახული დეკლარაციაში მე არ მაქვს, არც ჩემ ოჯახის წევრებს და არც ჩემი და არც ოჯახის წევრების სამეწარმეო საქმიანობა არ არის დაკავშირებული სახელმწიფო სტრუქტურებთან. არ ვიცი, რადგან უნდა გამოაქვეყნა, ან რა ბიზნეს საქმიანობაზეა საუბარი, დეკლარაციებს ავსებს კონკრეტული საჯარო პირები, თანამდებობის პირები, დარწმუნებული ვარ, რომ მოადგილეს აქვს შევსებული ეს დეკლარაცია და საერთოდ ისე არსებობს მექანიზმი საჯარო სამსახურის ბიუროს თუ აქვს რამე კითხვები, შეუძლიათ გადაამწვევ. კვლევაში საუბარია ძალიან ბევრ დარღვევაზე, მათ შორის იმაზე, რომ ეს ადამიანები თავიანთ სამეწარმეო საქმიანობას ჩინოვნიკები უმალავენ, მათ შორის საჯარო სამსახურის ბიუროს და ქონებრივ დეკლარაციაში არ შეაქვთ უბრალოდ ეს ინფორმაცია, თუმცა ეს დარღვევაც არაფერია იმასთან შედარებით, რაც არის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი. განსაკუთრებით სამ სამინისტროზეა საუბარი, ეს არის სოფლის მეურნეობის სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტრო და შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელი უწყებების მოადგილეებიც სწორედ იმ კერძო კომპანიებში არიან დასაქმებული, რომელთა უშუალო მაკონტროლებელი არის სწორედ ის სამინისტრო, სადაც ისინი მოადგილის პოსტს იკავებენ. ამაზე ამახვილებს სწორედ კვლევის ავტორი ყურადღებას და გავლენიანი და ავტორიტეტული არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ საქართველოს მთავრობა უკვე დაემსგავსა ერთგვარ ბიზნეს კორპორაციას და ეს აღარ არის უკვე ხალხზე მზრუნველი ორგანო. მთავარი ალბათ არის ის, რომ ჩვენ გვყავს ძალიან ბევრი ბიზნესმენი მთავრობაში, ძალიან ბევრი მინისტრი და მინისტრის მოადგილე ფლობს ბიზნესს და არა მხოლოდ ერთს, არამედ რამოდენიმეს და შესაბამისად ფაქტიურად კორპორაციას ემსგავსება ჩვენი ქვეყანა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბიზნესმენი მუშაობს საჯარო სამსახურში და ისინი ერთის მხრივ ემსახურებიან როგორც ჩანს საზოგადოებას და მეორეს მხრივ საკუთარი ბიზნესის წარმატებას. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ ეს კვლევა უკვე უნდა გადაუგზავნოს საჯარო სამსახურის ბიუროს, რომელსაც მოუწევს უკვე რეაგირება ამ ყველაფერზე, რაც ბუნებრივია ითვალისწინებს როგორც ჯარიმას, ასევე სხვა სანქციებსაც. მადლობა, მაკა ჩიხლაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. პატრიარქის წინააღმდეგ ბრძოლაში მხილებულია ბიძინა ივანიშვილი. ამ უმძიმესი ბრალდებით ქართული ოცნება დღეს კიდევ ერთმა წევრმა დატოვა. ალექსანდრე ერქვანია საპარლამენტო ტრიბუნიდან პირველად და ღიად ალაპარაკდა ხელისუფლების და პირადად ბიძინა ივანიშვილის ანტისაეკლესიო გეგმაზე. ქართული ოცნების ყოფილი წევრი ამბობს, რომ მმართველი გუნდის მიერ პატრიარქის შესახებ გაკეთებული განცხადებების სხვა არაფერია თუ არა წინასაარჩევნო თვალთმაქცევი
გავრცობა და რომ ილია მეორეს კრიტიკას მწვანე შუქი სწორედ ბიძინა ივანიშვილმა აუნთო. ასევე მმართველმა გუნდმა წამყვან თანამდებობებზე დანიშნა ადამიანები, რომლებიც ეკლესიას ებრძვიან. ქართული ოცნების თავმჯდომარემ მოითხოვა ეკლესიაში არსებულ თემებს ტაბუ მოხსნოდა და საზოგადოებისთვის პატრიარქის კრიტიკა მისაღები გამხდარიყო. უმრავლესობამ სხვადასხვა თანამდებობებზე ეკლესიისა და პატრიარქის მოძულეები აირჩია. ხელისუფლებამ ღირსებისა და ზნეობის დამცველები ფნელება და მარგინალებად შერაცხა და ქვეყანაში მიმდინარე უზნეო და გარყვნილი ცხოვრების პროპაგანდას მხარდაჭერა გამოუცხადა. ყველას, ვისაც სურს ეკლესიაში შფოთის შეტანა და პატრიარქის საპატრიარქო ტახტიდან ჩამოცილება, მინდა გავაფრთხილო, არ მოგატყუოთ პატრიარქის ასაკმა და მისმა ფიზიკურმა მდგომარეობამ. მის წაქცევას ვერავინ შეძლებთ, რადგან უფალი მეფობს. სადღეგრძელოებში გამოხატული ღვთის სიყვარული და პატრიარქის პატივისცემა, დღესასწაულებზე ტელეკამერების წინ ეკლესიებში კელაპტრებით დგომა ფარისევლობაა, რწმენა მკვდარია საქმის გარეშე. ორი ბატონის მსახურება კი შეუძლებელია. მინდა მივმართო უმრავლესობის ლიდერებს. ვიცი და ვგრძნობ, როგორ დისკომფორტს განიცდით ჩემი განცხადებების და სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით ჩემი პოზიციების გამო. ამიტომ მივიღე გადაწყვეტილება, დღეიდან მოგიხსნათ ეს უხერხულობა. ვტოვებ ქართულ ოცნებას და საპარლამენტო უმრავლესობას და ვრჩები და მოუკიდებელ დეპუტატად. ქართული ოცნების პოლიტიკური შემოდგომა გრძელდება. ალექსანდრე ერქვანიას განცხადების შემდეგ უმრავლესობაში რღვევის გაგრძელებას არ გამორიცხავს ბიძინა გეგიძე. გია ვოლსკი კი ამბობს, რომ დღევანდელი ბრალდებები ყოფილი თანაგუნდელისგან მისთვის სრულიად მოულოდნელი იყო, თუმცა დარწმუნებულია, რომ ქართული ოცნებიდან დემარშების პროცესი დასრულებულია. ხო, მე არ მიმაჩნია, რომ ალექსანდრე ერქვანიას წასვლა არის კრიზისი, როგორც თქვენ გინდა წარმოაჩინოთ. ატომღაც, მაგრამ მეორე მხრივ ყველა ადამიანს თავის გადაწყვეტილების მიღების სრული შესაძლებლობა აქვს. მთავარი ეგ არ არის, მთავარი არის ის კომენტარები, რაც მან გააკეთა და მით უმეტეს ეს ყველა უსაფუძვლო ბრალდებები უმრავლესობის მიმართ, რომ თითქოს აქ ეკლესიასთან გარკვეული დაპირისპირება გააჩნია, არა თუ usაფუძვლოა, არამედ მე ვფიქრობ პოლიტიკურად ანგაჟირებულია, თუმცა მე ნამდვილად ალექსანდრესგან აი ესეთ შეფასებას ნამდვილად არ მოველოდი. არ შეიძლება ორშაბათს ერთი პოზიცია და განცხადება გააკეთო და სამშაბათს მე შეცვალო ის. ორმაგი სტანდარტი, ხო? ბატონი ალექსანდრე ერქვანია შორს არის ამ ყველაფრისგან, ის არასდროს არ იყენებს ორმაგ სტანდარტს, მასში ეს არის ღირსეული ადამიანი, აქედან გამომდინარე ვეთანხმები. უნდა დაველოდოთ თუ არა კიდევ ვინმეს წასვლოს მართლად გუნდა. ვერ ვიტყვი რომ ეს რაღაც და ეს იქნება რაღაც მოულოდნელობის ეფექტი ექნება ჩემთვის, გამომდინარე იქიდან რომ რა პროცესიც ვითარდება პოლიტიკური და საერთოდ ქვეყანაში ამ ბოლო დროს რა პროცესიც ვითარდება, ახლა ადამიანი მართლა უნდა იყოს ეს სტერილური უნდა იყო რომ თქვათ ამაზე არ ქონდეს რაღაც არ მიიღო გადაწყვეტილებები მათ შორის ისევე როგორც ალექსანდრე მიიღო დღეს გადაწყვეტილება. კულუარებში ყვებიან. სად რა არის კულუარი? სად არის კულუარი მაინტერესებს? ჩიტმა მოგიდა რა ამბავი? კითხვა დამისვით რომ მე ვტოვებ თუ არა უმრავლესობა. ჩემი პასუხია რომ არა. არც ერთ ჟურნალისტმა მე ეს ინფორმაცია არ გამეჟღერებია და არც მიმიცია ინტერვიუ. ამიტომ ეს რომელ კულუარებში ვრცელდება? არ ვიცი. მე-9 მოწვევის პარლამენტს დაასრულებთ ისე რომ უმრავლესობის შემადგენლობაში იქნებით და არ დატოვებთ ქართულს. მე რო ვიცოდე ხვალდაზე რა მოხდება ქვეყანაში და ჩვენს თავს რა მოხდება. აბა პოლიტიკური კრიზისი, რომელიც დემოკრატიას აფერხებს, დაკარგული ნდობა და პოლიტიკური პატიმრები, ევრონესტის თანათავმჯდომარეები საქართველოს უმძიმესი შთაბეჭდილები ტოვებენ და ხელისუფლებისგან ქმედით ნაბიჯებს ელოდებიან. შემაჯამებელი ბრიფინგი დღეს ისეთივე მწვავე იყო, როგორც თბილისში ჩამოსვლის პირველივე დღეს, როცა ევროპელი დეპუტატები ხელისუფლების მიერ შეუსრულებელი დაპირებების გამო დაკარგულ ნდობაზე და ქვეყანაში მწვავე პოლიტიკური კრიზისის განმუხტვის აუცილებლობაზე საუბრობდნენ. Of course, we are concerned about this political
ხალხი ქუჩაში გამოვიდა და არის პოლიტიკური კრიზისი. ეს კი იმას ნიშნავს, რომ რაღაც არასწორად მიდის. საქართველოს მოქალაქეები და საერთაშორისო საზოგადოება ამით შეშფოთებულები ვართ. როცა მმართველმა გუნდმა არ შეასრულა დაპირება, არ იყო ჩვეულებრივი პოლიტიკური მოვლენა. ეს იყო უკან გადადგმული ნაბიჯი და აქედან გამომდინარე, ჩვენ მოსახლეობამ და საერთაშორისო საზოგადოებამ ნდობა დავკარგეთ მომავალი არჩევნების მიმართ. ივნისის თვეში მიცემული პირობა პროპორციული არჩევნების შესახებ იყო ძალიან ძლიერი პირობა, რომელიც მმართველმა გუნდმა გასცა, მაგრამ ხელისუფლების მიერ უარის თქმა იყო ძალიან ცუდი ფაქტი. ახლა ხელისუფლებამ უნდა აღადგინოს პირობა და ნდობა. ევროკავშირთან ინტეგრაცია მხოლოდ სავაჭრო ურთიერთობებით და დადებული ხელშეკრულებებით არ შემოიფარგლება. აუცილებელია კანონის უზენაესობა და ადამიანის უფლებები. როდესაც 12-მა დეპუტატმა დატოვა მმართველი პარტია, ეს მარტივად გასაგებია ჩვენთვის, რომ რაღაც ისე არ მიდის ქართულ პოლიტიკაში. ვფიქრობ, რომ პოლიტიკოსებს აქვთ კარგი შანსი თანამშრომლობის და დიალოგის, რომ მიაღწიონ შეთანხმებას საარჩევნო სისტემაზე. მმართველი პარტიის ზეწოლა და ადამიანების ციხეში ჩასმა მათი პოლიტიკური აქტივობის გამო არ არის ევროპული პროცესი. ეს უნდა გამოსწორდეს. ეს არ არის ის გზა, რომლითაც საქართველოს შეძლებს ევროპასთან ინტეგრაციას. როდესაც საპროტესტო გამოსვლების გამო გყავს დაკავებული 40-ზე მეტი ადამიანი, ეს არ არის კარგი. კრიმინალური ავტორიტეტების ეგრეთ წოდებული მაყურებლების და კანონიერი ქურდების მმართველობა ქართულ ციხეებში დაბრუნდა. სახალხო დამცველმა სკანდალურ ფაქტებზე დღეს ანგარიშის წარდგენის დროს ისაუბრა. ნინო ლომჯარია შეფასებით სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში მაყურებლის ინსტიტუტი აღდგა და არსებობენ ეგრეთ წოდებული პრივილეგირებული პატიმრები, რომლებიც გარიგებულები არიან ციხის ადმინისტრაციასთან და მათთან შეხვედრის საშუალებას ომბუდსმენის აპარატის წევრებსაც კი არ აძლევენ. დგინდება არაფორმალური მმართველობის სისტემური ხასიათი, რაც კონკრეტული პატიმრების პრივილეგირებულ მდგომარეობაში ჩაყენებასა და დავის გადაწყვეტის არაფორმალური გზების არსებობას ადასტურებს. ისინი არიან ერთგვარი მაყურებლები ან ადამიანები, არაფორმალური გავლენის მქონე პირები, რომლებსაც ეს ლეგიტიმაცია ციხეში აქვთ სწორედ ციხის ადმინისტრაციასთან და არიან ადამიანები, რომლებიც თქვათ პატიმრებს ეუბნებიან, რომ ისინი მოუგვარებენ პრობლემებს, რომ მათ არ უნდა იჩივლონ სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით და რეალურად ისინი აგვარებენ ციხეში არსებულ სხვადასხვა პრობლემებს. და ამის დასტურია ისიც, რომ ჩვენთან საუბარიც ხშირად ხდება მათი თანდასწრებით, ამ ადამიანების თანდასწრებით. საგანგაშო სიგნალი ასე აფასებს ყოფილი სახალხო დამცველი ნინო ლომჯარიას დღევანდელ განცხადებას ციხეებში ეგრეთ წოდებული მაყურებლების ინსტიტუტის აღდგენის შესახებ. უჩან ანუაშვილი ამბობს, რომ პრობლემა ბოლო წლებში გამწვავდა და პენიტენციური სისტემა სულ უფრო დახურული ხდება. ამით მმართველი გუნდი ცდილობს დამალოს ციხეში არსებული პრობლემები და წინასაარჩევნოდ მოულოდნელი სურპრიზები თავიდან აირიდოს. ეს არის საგანგაშო სიგნალი, წლების განმავლობაში ყოველ შემთხვევაში არ ყოფილა ამ დოზით ასეთი გავლენა კრიმინალური კულტურის დაწესებულებებში, როგორც დღეს არის, ამით ჩვენ ხედავთ, რომ ეს გავლენები და მასშტაბები უფრო იზრდება. ამას მთელი რიგი ფაქტორები უწყობს ხელს, რაც ბოლო წლების განმავლობაში განსაკუთრებით გამოჩნდა. ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ სისტემა არის მაქსიმალურად დახურული. რიგ შემთხვევებში ჩანს ნიშნები, რომ ხელისუფლება აქტიურად თანამშრომლობს, ანუ მათი საშუალებით მართავს გარკვეულ დაწესებულებებს. ბოლო მონიტორინგის პერიოდში, სანამ ჩვენთან ინტერვიუზე გამოვიდოდნენ, ისინი კარგად იყვნენ დამუშავებული სწორედ კრიმინალური სუბკულტურის წარმომადგენლების მიერ, რომ მათგან იყო დავალება და არა ადმინისტრაციისგან, რომ ჩვენთან არ ესაუბრათ. ასევე ნახეთ მსჯავრდებულები, რომლებიც მართალია დადგუნულად და შიშით, მაგრამ მაინც ამჯობინებდნენ ჩვენთან ეთქვათ სწორედ ამ ზეწოლის ფაქტების თაობაზე და ისინი საუბრობდნენ სწორედ ადმინისტრაცია უფრო ეჭვებს გამოთქვამდნენ, რომ კრიმინალური სუბკულტურის წარმომადგენლების ესეთი ზეწოლა ვიზირებული იყო ადმინისტრაციისგან და მათ ჰქონდათ ესე არაფორმალური თანამშრომლობა იმ მიზნით, რომ ემართათ ვითარება დაწესებულებებში. კიდევ უფრო მწვავეა ოპოზიციის შეფასებები, ხელისუფლების ოპონენტები მმართველ გუნდს კრიმინალებთან ღია გარიგებაში ადანაშაულებენ და ამბობენ, რომ ქართული ოცნების მიერ ჩატარებული ყველა არჩევნები ამის პირდაპირი მაგალითია. როდესაც ქვეყანას მართავს არაფორმალური მმართველი,
იქ ციხესაც მართავს არაფორმალური მართველი და მართველები კრიმინალური ავტორიტეტების სახით. როდესაც ჩვენ გვაქვს შემთხვევები, სადაც პოლიციელები აკავებენ მოქალაქეს და მე ამ დაკავებულ მოქალაქეს გადასცემენ კრიმინალებს და ეს კრიმინალები ამ მოქალაქეს კლავენ ქალაქ რუსთავის შემთხვევაში მხედველობაში, დიახაც ეს ნიშნავს, რომ ხელისუფლება არათუბოდ თანამშრომლობს, არამედ არის მჭიდროდ დაკავშირებული კრიმინალურ სამყაროთან. მაყურებლების ინსტიტუტი, ქურდების ინსტიტუტი ვერ ჩამოყალიბდება მხოლოდ ციხის ადმინისტრაციის მხარდაჭერით, ეს შეუძლებელია. აქ მინიმუმ ჩართული არის პროკურატურა, აქ მინიმუმ ჩართულია შინაგან საქმეთა სამინისტრო და სუსი. პატიმარი ბუდაღაშვილი, რომელიც 20 ივნისის თემაზეა დაჭერილი, პირდაპირ ზუსტად იმ მოქმედებების მსხვერპლია, რომელიც ქალბატონმა ომბუდსმენმა აღწერა თავის წლიურ მოხსენებაში. ეს არის ორგანიზებული დანაშაული, რომლის სათავე არის მთავრობა. ყოველთვის ნათელია, რომ არჩევნებში ბიძინა ივანიშვილი აქტიურად იყენებს კრიმინალს. ჯერ კიდევ საპრეზიდენტო არჩევნების დროს ჩვენ ვაცხადებდით, რომ მოხდა ქვეყანაში ტოტალური ალიანსი დამნაშავე სამყაროსა და ხელისუფლებას შორის. ბუნებრივია მისი გამოხატულება აუცილებლად აისახება ციხეებზე, პენიტენციალურ სისტემაზე, ის რომ ციხეს აკონტროლებენ კვლავ შავი სამყაროს წარმომადგენლები, ეს ყველაფერი მომდინარეობს ხელისუფლების სტრატეგიული გეგმიდან. ყველაფერზე ამას პასუხისმგებელია ხელისუფლება. ნინო ლომჯარიას დღევანდელ განცხადებას აფასებს ასევე ევროკავშირის ელჩი საქართველოში და ამბობს, რომ სახალხო დამცველის შეფასებას სერიოზული განხილვა სჭირდება. ყურადღებით მოვისმინე სახალხო დამცველის შეფასება. ეს ფაქტები უფრო მეტი სერიოზულობით უნდა იყოს აღქმული, რადგან ამ ქვეყანამ გასულ წლებში სერიოზული პენიტენციური რეფორმები გაატარა. ეს რეფორმები დადებითად შეფასდა გაეროს წარმომადგენლობის მხრიდან. ვფიქრობ, რომ აქ არის განსაკუთრებული შესაძლებლობები წარმატების მისაღწევად, მათ შორის იმ მიმართულებით, რაზეც სახალხო დამცველმა ისაუბრა. სამოქალაქო მოძრაობა გაბედეს წევრების საქმეზე გადაწყვეტილების გამოცხადება გადაიდო. მოსამართლე ბადრის შონიამ დღეს დაცვის და ბრალდების მხარის მოწმეებს მოусმინა. სხდომა მცხეთის რაიონულ სასამართლოში თითქმის 4 საათის განმავლობაში გრძელდებოდა. აქტივისტების განცხადებით პოლიციელები, რომლებიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ დღეს მოწმის სახით წარადგინა, საერთოდ არ იმყოფებოდნენ დაკავების ადგილზე. მათ პროცესზე დაცვის მხარის მიერ წარდგენილ ვიდეო და ფოტო მტკიცებულებებში საკუთარი თავიც კი ვერ მოიცნეს. დღევანდელ სხდომაზე კი მოსამართლეს ცრუ ჩვენება მისცეს. დაკავებულებს შინაგან საქმეთა სამინისტრო პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევას და წვრილმან ხულიგნობას ედავება, რასაც მათი განცხადებით 2 დეკემბერს მცხეთის მერიასთან ადგილი არ ქონია. ამ დრომდე არ დაკითხულა არც ერთი ის პირი, რომლებმაც მოძრაობა გაბედეს წევრებზე ფიზიკურად იძალადეს. ვერც ერთი მტკიცებულება ვერ წარმოადგენს გარდა თავის მიერ შედგენილი სამართალდარღვევის ოქმისა, ამიტომ ბუნებრივია სასამართლო თუ იქნება ობიექტური მტკიცებულებების გარეშე სამართალდარღვევად არც ერთი პირი არ უნდა ცნონ. პირიქით ჩვენს მიერ მოხდა მტკიცებულებების წარდგენა, ჩვენ წარადგინეთ ვიდეო მასალა, სადაც ნათლად და მკაფიოდ ჩანს, რომ პირიქით ამ მოქალაქეებს უსწორდებიან, ფიზიკურად ხდება მათზე ძალადობა და ცემა. ჩემი დაკავების მომენტი და რამდენიმე ადამიანის დაკავების მომენტი ასახული იყო ვიდეო კამერაზე და ფოტოსურათებზე. თავის ვერ ამოიცნეს ამ ფოტოებზე და ვიდეოებზე. ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, როცა პოლიციის თანამშრომელს, რომელიც უნდა იმსახურებდეს ნდობას და რომელიც უნდა უყვარდეს ხალხს, მოგამოყავთ სასამართლოში და ალაპარაკებენ რაღაცა მოგონილ ზღაპრებს. დაკავებები, ეს რეპრესიები ახალგაზრდების მიმართ, შემდეგ სასამართლოში დაბარებები, სრულ ბრალდებები, ემსახურება მხოლოდ იმას, რომ სხვა ახალგაზრდებმა ვეღარ გაბედონ ამ ქვეყანაში პროტესტის გამოთქმა და ეს არის შეუძლებელი. როდესაც ქვეყანა თავზე დაგამხეს, როდესაც არჩევნის თავისუფლება წაგართვეს, როდესაც ერთ დღეს ერთს პირდებიან და მეერე გადაგაგდებენ, შეუძლებელია რომ ამ ყველაფერმა პროტესტი არ გამოიწვიოს. ეს სასამართლოს გარდა ყველაფერი იყო. რეალურად პოლიციას აყენებენ სამარცხვინო მდგომარეობაში, აიძულებენ მათ ყალბი ჩვენებები მისცეს სასამართლოს. ეს არის დაისი, ესა უკანასკნელი დღეები რეჟიმისა და ის აუცილებლად დაემხობა.
პოლიტიკურ კრიზისზე ბიძინა ივანიშვილი დუმს, თუმცა დრო აქვს ისაუბროს ბევრი ხეებზე, ჰესებზე და ძირფესვიანად ამოთხილ ნარგავებზე. გამოცემა ველურმა ბუნებამ ოლიგარქის ინტერვიუ გამოაქვეყნა, სადაც ის წერს, რომ ხეების ძირფესვიანად ამოგლეჯვით და მის ეზოში გადარგვით ასწლოვანი ტიტა და სხვა ნარგავები გადაარჩინა. ჩემთვის პირადად ბუნება არის ენერგიის უმთავრესი წყარო. სადაც ვცხოვრობდი, ყოველთვის ვცდილობდი ქალაქიდან თავი დამეღწია და ბუნებასთან ახლოს ყოფილიყავი. აცხადებს ივანიშვილი. ამავე ინტერვიუში ოლიგარქმა ფსევდოპატრიოტი უწოდა ყველა იმ ადამიანს, ვინც საქართველოში ჰესების მშენებლობას აპროტესტებს. მთავრობის წევრების დიდ ნაწილს კი ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუ ველურ ბუნებასთან საერთოდ არ წაუკითხავს და შეფასებისგანაც თავს იკავებს. პრემიერი დღეს ჟურნალისტების შეკითხვებს საერთოდ გაექცა. მინისტრები კი გაურბიან კითხვას ჰესების შესახებ და ამბობენ, რომ დენდროლოგიური პარკი ბიძინა ივანიშვილის მიერ შექმნილი უნიკალური პროექტია. მე ყველაფერს ვისმენ, ყველაფერს ვაანალიზებ. თქვენ რა კითხვა გაქვთ? როგორ ფიქრობთ, ამ ხეების გადატანით მან გადაარჩინა ეს ხეები გადაშენებას? როგორ ფიქრობთ? გადაარგვით, ეზოში გადაარგვით? რა თქმა უნდა გადაარჩინა, იმიტომ რომ უნიკალურ პარკს აშენებს და ბევრი ხე ზოგადად არის მოუვლელი და ამ შემთხვევაში კეთება ძალიან კარგი რამ, რომელიც ხდება ყველასთვის ხელმისაწვდომი. ეს ხო თალსახათასია. ბატონო ბიძინამ გააკეთა უნიკალური დენდროლოგიური პარკი და საერთოდ ზედმეტია სპეკულაციები ამ თემის გარშემო, იმიტომ რომ ესეთი პრაქტიკა მათ შორის სხვა ქვეყნებშიც არსებობს, თუ ხდება ყველაფერი წესისამებრ და წესის მიხედვით შეიძლება რა თქმა უნდა ტრანსპორტირება გადატანა მათ შორის უნიკალური ხეების და უნიკალური პარკის მოწყობა. ვიცი რა ბატონი ბიძინა ივანიშვილის დამოკიდებულება და მისი სახელმოქმედო პროექტები, რომ ყველა ის საქმე, რომელიც ის აწარმოებს, არის მიმართული კონკრეტული სოციალური ამოცანის შესრულება. გარდა ამისა, იქ ხდება ახალი ხეების ჩარგვა, რომელსაც რა თქმა უნდა უნდა ველოდოთ, მაგრამ ეს 100 წლიანი ხე მოჭრილი არ არის, მისი ადგილმდებარეობა შეიცვალა შესაბამისად. ის ამბობს გადაშენებას გადაარჩინა, რასაც ამბობს ბატონი ბიძინა ყოველთვის სიმართლეა, ასე რომ შეგიძლიათ მარტივად დავიჯეროთ. ოკუპანტების მიერ გატაცებული ვაჟა გაფრინდაშვილი, რომელიც უკვე ერთი თვეა ცხინვალის რეჟიმის ტყვეობაშია. ექიმის მხარდამჭერი კიდევ ერთი აქცია დღეს გაეროს თბილისის ოფისთან გაიმართა. ადამიანის უფლებათა დაცვის დღეს აქციაზე ოჯახის წევრებმა და მხარდამჭერებმა ექიმის გათავისუფლება და საქმეში გაეროს ადამიანის უფლებათა დაცვის კომისრის ჩართვა მოითხოვეს. ისინი ხელისუფლებას მოუწოდებენ ყველა ბერკეტი აამოქმედონ იმისთვის, რომ დროულად გათავისუფლდეს უკანონოდ დაკავებული ექიმი. დღეს იწყება ჟენევის ფორმატის მოლაპარაკებების მორიგი რაუნდი ჟენევაში, სადაც ასევე იმართება ვაჟას მხარდასაჭერი აქცია და ჩვენი აქცია არის პარალელური ვაჟას მხარდასაჭერად. ჩვენ მოვითხოვთ მთავრობიდან, რომ ყველა ბერკეტი აამუშავონ და დააყენონ დღის წესრიგში მისი უპირობო და სწრაფი გათავისუფლება. ასევე შემდეგი მოთხოვნაა, რომ გაეროს ადამიანების დაცვის უმაღლესი კომისარი ჩაერთოს ამ საკითხში, რათა სწრაფად მოხდეს ვაჟას გათავისუფლება. დღეს არის ადამიანის უფლებათა დაცვის საერთაშორისო დღე, რომელიც დაარსდა 1958 წელს. და იმის მერე კაცობრიობა ელოდა, რომ უფრო გაუმჯობესდებოდა ადამიანის უფლებების დაცვა, მაგრამ დღეს სამწუხაროდ ვაჟა ზუსტად ამ ადამიანის უფლებების დარღვევის გამო თავის ქვეყანაში არის ციხეში გამომწყდეული და არა მარტო ვაჟა, ჩვენ გვესმის, რომ რამდენიმე ჩვენ თანამომულა ასევე დააკავეს უკანონო და არარსებული საზღვრის კვეთასთან დაკავშირებით. ჩვენ ყველა სოლიდარობას უცხადებთ და ვფიქრობთ, რომ 21 საუკუნეში მსგავსი აბსურდები აღარ უნდა ხდებოდეს. ჟენევაში ზუსტად სადაც გაეროს ოფისია, მის წინ იმართება ქართული იმიგრანტების აქცია. შესაბამისად ჩვენ აქ ვატარებთ პარალელურ აქციას და ეს არის ჩვენი, ასე ვთქვათ, კიდევ ერთი პროტესტი იმ უკანონობასთან, რაც ხდება ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში. და სწორედ ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლებას ეხება საგანგებო განცხადება, რომელსაც გლდანის ციხიდან ავრცელებს მთავარი არხის წილის მფლობელი გიორგი რურუა.
სადაც ნათქვამია, ეს პოსტი არ მინდა შეეხოს ჩემს უკანონო დაკავებას გავრილოვის პატიმრების და ჩვენი ტვირთი არის ჩვეულებრივი ვალის მოხდა ქვეყნის წინაშე, რასაც თითოეული ჩვენგანი გააკეთებდა. მიმართა უუნარო მთავრობას უფრო ყურადღებით მოეკიდოს ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლების საკითხს. ვერასოდეს წარმოვიდგენდი, რომ პოლიტიკური პატიმარი გავხდებოდი. ერთადერთი რაც მაწუხებს და მინდა იცოდეთ არის ის, რომ იარაღი, რასაც მედავებიან, თვალითაც არ მინახავს, მხოლოდ ფოტოზე ვნახე წარდგენილ განჩინებაში. დღევანდელი კრიზისი არის მთლიანად ხელისუფლებაში დარჩენის მოტივით განპირობებული. განსაკუთრებული მადლობა ახალგაზრდებს ჩვენ ყოველთვის ვიხემძღვანელებთ თავგანწირული მოქალაქეების, ანწუხელიძის, ტატუნაშვილის, გაფრინდაშვილის და სხვების მაგალითებით. ნათქვამია მიმართვაში. სულ ცოტა ხნის წინ პარლამენტმა 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტი დაამტკიცა, ქვეყნის მთავარი საფინანსო დოკუმენტი კანონმდებლობა 83 ხმით ერთის წინააღმდეგ მიიღეს. ერთი წინააღმდეგი ქართული ოცნების წევრი ოთარ დანელია აღმოჩნდა, რომელიც ამბობს, რომ სოფლის მეურნეობის მიმართულებით მას კონკრეტული მოთხოვნები ჰქონდა, რომელიც მთავრობამ არ გაითვალისწინა. ბიუჯეტის საპროგნოზო მაჩვენებელი კი 14 მილიარდ 554 მილიონი ლარია და პროექტის წინა ვერსიასთან შედარებით 221 მილიონითაა გაზრდილი. იყო მთელი რიგი მიმართულებები, როგორც არის ფაროსანის წინააღმდეგ ბრძოლის ღონისძიებების თანხების მნიშვნელოვანი შემცირება, როგორც არის მეღვინეობის ხელშეწყობის პროგრამის შემცირება, როგორც არის იგივე დატოვა დაუშვათ იგივე მთავრობამ მეჩაიეობის განვითარების პროგრამა, ასევე ერთ-ერთი ყველაზე მწვავე საკითხი, რომელიც დავაყენე, ეს გახლდათ ტექნიკით უზრუნველყოფა, რომელშიც ჩვენ რეალურად ნაცვლად 35 მილიონისა, რომელიც მოთხოვნილი იყო 5 მილიონი დარჩა და სამწუხაროდ უკვე 17 მილიონიანი მოთხოვნაა, რომელიც ბენეფიციარების სახით 500 ფერმერზე არის, ესე ვთქვათ, პირობა მიცემული. ამიტომ ძალიან ბევრი რამ იყო, მე ვერ ვიხსენებ პრეცედენტს, როდესაც დარგობრივი კომიტეტის არც ერთი შენიშვნა არ გაუთვალისწინებია მთავრობას. არის ეკონომიკური პარამეტრები ძალიან მნიშვნელოვანი. პირველი ეს არის დეფიციტის მაჩვენებელი, რომელიც ჩვენ დაბალ ნიშნულზე შევინარჩუნეთ და 2.5% გვაქვს. მეორე ეს არის კაპიტალური დანახარჯების მაჩვენებელი, რომელიც წელს მე ვფიქრობ, რომ 4 მილიარდს მივახცევ და მომდევნო წელს 3.9 მილიარდია პირველ ეტაპზე გათვალისწინებული, თუმცა ვფიქრობ შესაძლებელი იქნება უფრო მეტი რესურსის ათვისება. ევროპული საქართველო ქართულ ოცნებას ეგრეთ წოდებულ გერმანულ მოდელთან დაკავშირებით ყულში ამხელს. გიგა ბოკერიამ სპეციალურ ბრიფინგზე თქვა, რომ მას შემდეგ, რაც პარლამენტის იურიდიულმა დეპარტამენტმა გერმანული მოდელის იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე განხილვა დასაშვება ცნო, დეპარტამენტის უფროსი უმრავლესობის წევრებმა დაიბარეს და აიძულეს ამ გადაწყვეტილების უარყოფა მოეხდინა. ბოკერია ამბობს, რომ დეპარტამენტი ყოველთვის აზუსტებს დოკუმენტის კონსტიტუციურობას, რის მტკიცებულებადაც ერთ-ერთ პროექტზე დასკვნაც წარადგინა, სადაც წერია, რომ ის არაკონსტიტუციურია. გუშინ კი ქართული ოცნება სრული შემადგენლობით ამტკიცებდა, რომ იურიდიული დეპარტამენტი დოკუმენტის კონსტიტუციურობას არ ამოწმებს და მათი დასკვნა გერმანული მოდელის კონსტიტუციურობას არ ნიშნავს. Საინფორმაციო ჩვენ მოიწოდეთ იურიდიული დეპარტამენტის უფროსი დაიბარეს და სრული ისტერია მოუწყეს და აიძულეს რომ გააკეთებინა სამართლიანო განცხადება და ამ სამართლიანო განცხადებას თან ახლდა უმრავლესობის დეპუტატების სამართლიანო განცხადება, რომ თურმე ჩვენ არ გვესმის რომ საკონსტიტუციო სამართლის ფუნქციას ვერ შეასრულებს დეპარტამენტი და თურმე არასოდეს იურიდიული დეპარტამენტი ასეთ საკითხებს არ ეხება. აი კიდევ ერთი პატარა იმ მასშტაბებს შორის, რაც მასშტაბებსაც გავიდა ივანიშვილის გუნდი თავის უსაქციელობაში, მაგალითი საოცარი ბრიყული უტეფრობის და როგორ თამაშის წესებს თავაზობს საზოგადოებას ივანიშვილის გუნდი. ქართული ოცნების მიერ საჯარო მოხელეების დევნას მიხეილ სააკაშვილი ეხმაურება. საქართველოს მესამე პრეზიდენტი ამბობს, რომ ივანიშვილის პარტია ზეწოლას ახდენს საბიუჯეტო ორგანიზაციების თანამშრომლებზე იმისთვის, რომ მათ მიიღონ მონაწილეობა 14 დეკემბერს თბილისში დაგეგმულ ოცნების მხარდამჭერ აქციაში. მიხეილ სააკაშვილი მიმართავს ყველა საჯარო მოხელეს არ დაემორჩილონ შანტაჟს და დაიცვან საკუთარი უფლებები. კუთხეში მომწყდეული ივანიშვილი, რომელიც თლიანად გაკოწდა ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ, ახლა მთელ საქართველოში აგროვებს ხალხს იმისათვის, რომ დაამტკიცოს სოფლიოს, რომ მას საქართველოში კიდევ აქვს ხარდაჭერა. მე მინდა მიმართო იმ საჯარო მოხელეებს, რომელთაც ავალდებულებენ ამ აქციაზე ჩამოსვლას. მე მინდა მიმართო ჩვენ საყვარელ პედაგოგებს, რომლებიც მოყავთ აქციაზე, იმიტომ რომ სხვანაირად მათ შეიძლება შეექმნათ სამსახურში პრობლემები. მეგობრებო, ეს არ არის უბრალოდ სხვათა შორის გამოიარეთ რაღაც კონცერტზე. ამ ჩამოსვლით თქვენ პრაქტიკულად ხარს უჭერთ იმ ადამიანს, რომელმაც თითოეული თქვენგანი მიიყვანა უკიდურეს გაჭირვებამდე და
გაღარტაკებამდე. თქვენ ხართ უჭერთ იმ ადამიანს, ვინც ახლა მაგალითად ჩემ აშენებულ საავადმყოფოებში გააუქმა სახელმწიფო პროგრამები და პრაქტიკულად თქვენ უფასოდ ვერ იმკურნალებთ უკვე ვერსად. თქვენ ხართ უჭერთ ადამიანს, რომელმაც პრაქტიკულად გაყიდა თქვენი პენსიები და ხელფასები და იმ რასაც გიგდებთ 20-30 ლარს, ამას უცებ ჭამს ინფლაცია და ლარის კურსი. თქვენ ხართ უჭერთ იმ ადამიანს, რომელმაც გაძარცვა საქართველო და რამდენიმე მილიარდი ლარი ამოიღო თქვენი ჯიბეებიდან ბოლო წლების განმავლობაში. მე ვიცი რომ თქვენს მათ ხართ არ უჭერთ. ეს ყველა ვიცით. მაგრამ ნუ შექმნით იმის ალბათობა, იმის რაღაც ილუზიასაც კი, რომ ამ საქართველოს დამაქცევარს აქვს რამე მაინც ხარდაჭერა საქართველოში. რუსთავიორის საქმეზე ევროსასამართლოს 5 მოსამართლისგან შემდგარმა კოლეგიამ დაუშვებლად ცნო ძმები ყარამანიშვილების საჩივრის განხილვა, რომელიც 18 ივლის გამოტანილი გადაწყვეტილების გადახედვას გულისხმობდა. იუსტიციის მინისტრმა ამ თემაზე რამდენიმე წუთის წინ გამართა სპეციალური პრესკონფერენცია. თია წულუკიანი ამბობს, რომ ეს გადაწყვეტილება საბოლოოა და გასაჩივრებას აღარ ექვემდებარება. რუსთავიორის ყოფილი გენერალური დირექტორის ნიკა გვარამიას, რუსთავიორის მესაკუთრების ლევან ყარამანაშვილის, გიორგი ყარამანაშვილისა და შპს ტელეკომპანია საქართველოს ყველა პრეტენზია, რომელიც მათ სტრასბურგის სასამართლოს წინაშე ჰქონდათ წარდგენილი, როგორც ისინი უარყოფილი იქნა 18 ივლისს და არც ერთი დარღვევა არ დადგინდა, ყველა ამ ნაწილში სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებები დღეიდან უკვე არის საბოლოო და არავითარ გასაჩივრებას აღარ ექვემდებარება. მნიშვნელოვანია ეს გადაწყვეტილება უზენაესი სასამართლოსთვის, მისი დიდი პალატისთვის, რომელიც ნინო გონეტაძის ხელმძღვანელობით ამ საქმეზე გადაწყვეტილებას იღებდა, რადგან მათ თავის დროზე მრავალი შეტევა დაიმსახურეს, მრავალი შეურაცხმყოფელი სიტყვა და ჩვენ ვიდექით ქართული მართლმსაჯულების ღირსების სადარაჯოზე ევროპაში და როგორც 18 ივლისს, ისევე გუშინ 9 დეკემბერს ევროპული სასამართლოს დონეზე დამტკიცდა, რომ უზენაესი სასამართლოს დიდი პალატის გადაწყვეტილება ამ საქმეზე არ არღვევს სამართლიანი სასამართლოს უფლებას და არ არღვევს საკუთრების უფლებას. იუსტიციის საბჭოს დღევანდელ სხდომაზე მთავარი თემა სასამართლო მედიაცია, ანუ დავების ალტერნატიული გადაწყვეტა იყო. საბჭომ მედიატორთა პირველი კრების რეგლამენტზე იმსჯელა. საბჭოს არამოსამართლე წევრის ნაზი ჯალისაშვილს სასამართლო მედიაციაში არსებულ ხარვეზებთან დაკავშირებით პრეტენზიები საბჭოს წევრების მისამართით ჰქონდა. ჯანეზაშვილი განმარტავს, რომ სასამართლო მედიაცია მხოლოდ რამდენიმე ქალაქში არსებობს, ამ ჩამონათვალში კი არ ფიქსირდება მაგალითად მცხეთის სასამართლო. არ იძებნება ინფორმაციებასთან დაკავშირებით, რომ ოქტომბრამდე მცხეთის სასამართლოში არსებობდა მედიაცია. მიუხედავად ამისა, ბადრის ჟონიემ გასცა 15 ცნობა 15 ადვოკატზე, რომ თითქოს ისინი 2019 წლის განმავლობაში იყვნენ მედიატორები ამ სასამართლოში, თუმცა არ ჩანს ამ ცნობებიდან კონკრეტული თარიღები. ეს არის გარკვეული ეჭვების აჩენს ეს პროცესი, ეს ცნობები, ეს დამოკიდებულება თუნდაც მიქაუტაძის მხრიდან, ამიტომ ვფიქრობ, რომ ამაზე სხვათა შორის საჭირო იქნება სათანადო რეაგირება. ფოთიდან საჯარო მოხელეების და პედაგოგების თბილისში წაყვანას ხელისუფლება ხელმძღვანელობს. ეს განცხადება დღეს ფოთის ნაციონალური მოძრაობის ორგანიზაციის თავმჯდომარემ გააკეთა. დარეჯან ცხვიტარიას განცხადებით სპეციალურ ბრიფინგზე ის მოუწოდებს პედაგოგებს, რომ არ დაემორჩილონ ქართული ოცნების ამ დავალებას და ზეწოლის შემთხვევაში ის პედაგოგებს უფასო იურიდიულ მომსახურებასაც სთავაზობს. კიდევ ერთი უგუნური ნაბიჯის გადადგმა უნდა ხელისუფლებას, კონტრაქციის მოწყობა და იმის იმიტაცია, რომ თითქოს და ხალხს არ უნდა პროპორციული არჩევნები, მაგრამ არ გამოუვა ხელისუფლებას. ჩვენი ქალაქიდან ნებაყოფლობით არავის არ უნდა, თითქმის არავის არ უნდა წასვლა, მაგრამ აძალებენ და ძალმომრევებით უნდა წაიყვანონ. ჩვენ მივმართავთ ყველას, პედაგოგი იქნება, საჯარო მოხელეები იქნება, თუ უბრალო ადამიანი იქ არავინ არ მიდის, ყველა ეს სეგმენტები მიყავთ. ყველას გვერდით დავდგებით. საჯარო სექტორში დასაქმებული ხალხი ჩააყავს იძულებით სამსახურიდან განთავისუფლების მუხარით და აპირებს აჩვენოს თითქოს საქართველოში არის სამოქალაქო დაპირისპირება და აი რამდენი მხარდამჭერი ყავს
ხელისუფლებას და ეს ასე არ არის რეალურად. მოუწოდებ ყველას, რომ ნუ შეეშინდებათ, გამოიჩინონ გამბედაობა და უბრალოდ არ წავიდნენ. ჩემგან დამოუკიდებელ თუ დაიბარეს ვერ გეტყვით. ჩემი ჩართულობით არც ერთი სკოლის დირექტორი, თუ სკოლის დირექტორი იქნებოდა დაბარებული, შესაბამისად ამის შესახებ მეც უნდა მცოდნოდა. ვერც ერთი სკოლის დირექტორი ვერ გეტყვით თქვენ, რომ ჩემი დავალებით რომელიმე მათგანი ამ თუ პარტიამ დაივალა და მივიდნენ ინდივიდუალურად ჩემი გვერდითავით ამას ვერ გეტყვით. მე ხო არ ვიცი ხა არ ვაკონტროლებ მათ ყოველდღიურ რეჟიმს. თუ რომელიმე პედაგოგი და რომელიმე სკოლის თანამშრომელი შაბათს ან კვირას სადმე წავა, მე ამას პირდაპირ გეტყვით ვერაფრით ვერ გავაკონტროლებ და ამ წეს რეცეპტივით ვერ დაუწესებ მათ. ხმაური და დაპირისპირება ხელვაჩაურის საკრებულოში ოპოზიციის პროტესტის მიზეზი საკრებულოსის გადაწყვეტილება გახდა, რომლის მიხედვით ასობით ათასი ლარი ავტოპარკის განახლებაზე იხარჯება. ამ გადაწყვეტილებას სიტყვიერი დაპირისპირება მოყვა ნაციონალური მოძრაობის წევრებმა სხდომა პროტესტის ნიშნად დატოვეს. ოპოზიცია ამბობს, რომ იმ ფონზე, როცა დაახლოებით 500 ადგილობრივს სოციალური დახმარება გაურკვეველი მიზეზებით მოუხსნეს, საკრებულოს ეს გადაწყვეტილება მოსახლეობის შეურაცხყოფაა. სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის ფონდზე ჩვენ მანქანებს ვყიდულობ და თქვენ პატიმრებს ავაბატონებთ და გვამებს ხდით მაღაზიის თავს. ხო. და ეს შინაგან საქმეთა მინისტრი არის ყოველ გვამს რო ითხოვდა. პატიმრებს ხუთასემეც სოციალურ დაუცველს გაუქმეს დახმარება, ზამთარში უშეშოდ ხდებიან ადამიანები და სოციალური მდგომარეობა ძალზედ მძიმე არის ჩვენს მუნიციპალიტეტში მთელს ქვეყანაში. გამომდინარე აქედან ჩვენ ვერ დაუჭერდით ამ საკითხს მხარს 175,000 ლარი. დღეს ესეთ მდგომარეობაში, პოლიტიკურ კრიზისში, სოციალური მძიმე მდგომარეობაში ხელვაჩაურის მერი თავიანთი კომფორტისთვის და საკრებულოს თავმჯდომარის კომფორტისთვის ხარჯავს ბიუჯეტიდან. აქ არა საუბარი კიდევ რომ ფეშენებელურ ჯიპებზე არა ემებს გავს ავტო მანქანებს. პიკაპების სტილის, ტიპის მანქანებია მაღალი გამოვლენების, ორხიდიანი. აუცილებელია. ეს არ ნიშნავს იმას, რომ აუცილებლად საკრებულოს თავმჯდომარე, მერი და მერის მოადგილეისთვის, ასე რომ ვთქვათ, მათი კომფორტისთვის ხდება აღნიშნული მანქანების შეძენა. მე ვფიქრობ, რომ ეს სჭირდება ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტს. კახიკალაძის პიარი თბილისელებს თვეში 95,800 ლარზე მეტი უჯდებათ. ოპოზიცია ასაჯაროვებს დოკუმენტებს, რომლითაც დგინდება, რომ ქალაქის მერის რეკლამირებაზე 44 ადამიანი მუშაობს და მათი საშუალო ხელფასი 2,000 ლარია. ოპოზიცია ფიქრობს, რომ ეს ფულის ფლანგვაა და გაჭირვებული ქალაქის მერის რეკლამაზე წელიწადში მილიონი არ უნდა იხარჯებოდეს. ეს თემა სარევიზიო კომისიის სხდომაზე დღეს ხმაურის მიზეზიც გახდა. სიტყვიერი დაპირისპირება ირაკლის ზარფუას რეპლიკას მოყვა, რომელმაც ლევან ხაბეიშვილს მასხარა უწოდა. ორი მრჩეველი რო ყავს და 4,400 ლარს უხდით, ეს ადამიანები ვინ არიან და რა რჩევას აძლევენ ამ იმას, რა ქვია, გენერალურ დირექტორის დარიანას გაურება აქვს. ფაქტობრივად გენერალურ დირექტორს აქვს 4,800 და ორი მრჩეველი ყავს, რომელსაც 4,400 ლარს უხდით. ამ ადამიანების კვალიფიკაციის შესახებაც რა თქმა უნდა ჩვენ ვითხოვდით ინფორმაციას. ამ ეტაპზე ამ ორი ცოტა დილობიანი ჩვეულებრივი ისახე მას ცოტა ბიჭო დილობიანად ბიჭოს მოგწევ მე ხელი და დილობიანად ილაპარაკებია ერთი წუთი დაგვინა ძალიან აი ბიჭო ნუ უსდელობ ძალიან გხოთ რა ძალიან ნუ უსდელობ მეთქი ბიჭო ძალიან გხოთ ნუ უსდელობ მეთქი ბიჭო ნუ უსდელობ მეთქი ლევან გააგზელე ძალიან არაფერი შეგეშალო კამერების სიმაღლე ნუ უსდელობ მეთქი ლევან გამაგზელე ეს უსდელი თავხედი ვინ არის საუბრობს ეს ნორმალურია შენ უსდელო შენ მოვედ გახარდავ საუბრობ რა შემოხვედი კორუმპირებულო შენ ეხა გლიჯო რა გლიჯო გარეთ გამოდი გამოდი ბიჭო გარეთ ასამედია გამო შეუძდელო შენ ნორმალურად ილაპარაკე შენ არაფერი შეგეშალო მილიარდ 300 მილიონი ხდება წელს ბიუჯეტი ეს ნიშნავს უფრო მეტი პროექტი ინფრასტრუქტურული პროექტი სოციალური პროექტი დაფინანსდება უფრო მეტ ახალ ავტობუსს შევიძენთ ეს ნიშნავს რომ ჩვენ მეტი კომუნიკაცია გვჭირდება საზოგადოებასთან ჩვენი ერთ-ერთი პრობლემა ის არის რომ რასაც ამ წლებში ვაკეთებდით სააკაშვილი
სამჯერ ხსნიდა ერთი და იგივე ჩვენ საერთოდ პიარს არ ვაკეთებდით. ის ოპერატორები საჭიროა, ის ადამიანები რომელიც პიარზეც მუშაობენ, ისიც საჭიროა და აი ამ სამარცხვინოების, არაკომპეტენტურობის, მატყუარების ჯინაზე მაინც გავაკეთებ. კალაძეს 24 პიარ მენეჯერი რომ ემსახურება 43000 ლარს მივხვდით ამისთვის ბიუჯეტიდან ეს რამდენად ადეკვატურია თქვა ასევე Facebook ჩამრთელ გამომრთველს რომ 3100 ლარი აქვს რომ ყავს ოპერატორები რომ ყავს პროდიუსერები რომ ყავს კონსულტანტები აი Facebook-ზე კომენტარები რომ წერონ იმ ადამიანს ყოველთვიურად 3800 ლარს უხდიან და საერთო ჯამში 95000 ლარს ხარჯავთ ბიუჯეტიდან ანუ ეს საკითხი დავაყენე სარევიზიო კომისიის სტომაზე თამასობაში მოხანდა ირაკლი ზარქუა რომელმაც უზრდელობით დაიწყო სხდომაზე შემოსვლა ხო მესმის მას აწუხებს ის რომ მან და მისმა ოჯახმა მილიონობით ლარის ქონება მიიღო ბიუჯეტიდან და შესაბამისად ის კბილებით დაიცავს ბოლომდე რა თქმა უნდა კახი კალაძის ინტერესებსაც და დედაქალაქის მთავრობის ინტერესებსაც თუმცა რეალობაში ზარქუა რომ დიდრდება არ ნიშნავს იმას რომ ჩვენი მოქალაქეები ამით არიან კმაყოფილები მოსკოვში საქართველოს მოქალაქე მოკლეს მამუკა დარჩია წარმოშობით ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ბაილეთიდან იყო თუმცა გარდაცვლილი დედმამასთან ერთად 30 წლის განმავლობაში მოსკოვში ცხოვრობდა სოფლის რწმუნებულის განცხადებით მამუკა დარჩიას გარდაცვალების დეტალები ამ დრომდე მისთვის უცნობია ასევე გაურკვეველია როდის გადმოასვენებენ გარდაცვლილს საქართველოში საფრანგეთის ციხეში გარდაცვლილი 31 წლის ირაკლი ქირიას ოჯახს თვითმკვლელობის ვერსიის არ ჯერა. ფატიმა ლაგვილავას განცხადებით მისი შვილი თავს არ მოიკლავდა, მისივე ვერსიით ის ციხეში მოკლეს, თუმცა რა მოტივით ან რა ვითარებაში დეტალები უცნობია. რადგან საელჩომ გარდაცვალების ოფიციალურ მიზეზად სწორედ თვითმკვლელობა დაასახელა. ოჯახის განმარტებით გარდაცვლილი 5 თვის განმავლობაში ითხოვდა საფრანგეთის ციხიდან საავადმყოფოში გადაყვანას, ასევე ადვოკატის ჩართვას მისი უფლებების დაცვაში. საქმის კურსში იყო ასევე საფრანგეთში საქართველოს საკონსულოც, თუმცა ყურადღება არავინ მიაქცია. მომხდარის შესახებ ოჯახს გვიან ღამით აცნობეს. დასრულდა საქართველოს ქალთა 77 და ვაჟთა 79 ჩემპიონატის პირველი ლიგა ტურნირი 1 დეკემბერს ჭადრაკის სასახლეში დაიწყო და დღეს დასრულდა. ტურნირი ფიდეს წესებით შვეიცარიული სისტემით 9 ტურად ჩატარდა. პირველ 3 ადგილზე გასული მოჭადრაკე საქართველოს ქალთა 77 ჩემპიონატის უმაღლეს ლიგაში, ხოლო ვაჟთა შორის კი უმაღლესი ლიგის საგზურს საუკეთესო ხუთეული მიიღებს. ტურნირში ქალთა შორის 21 მონაწილე, ვაჟთა შორის კი 29 მონაწილე იყო. მათ შორის რამდენიმე გროდმეისტერი, ფიდეს ოსტატი და საერთაშორისო რანგის ოსტატი. ქალთა შორის პირველობა არავის დაუთმო სოფო გვეტაძემ, ვაჟთა შორის კი თორნიკე სანიკიძემ და ნოე თუთისანმა პირველი და მეორე ადგილები გადაინაწილეს. წელს განსაკუთრებით მომეწონა ეს თაობა და ეს ბავშვები მომეწონენ საკმაოდ მოახერხეს წინააღმდეგობის გაწევა, ასე ვთქვათ, კარგად იბრძვიან, აშკარად რომ უყურებ მათ პარტიებს აქვთ წინსვლა უკეთეს ჭადრაკს თამაშობენ, მაგრამ კონკრეტულად ჩემთან მიმართებაში წელს ჯერ არ გამოვიდათ კონკურენტუნარიანები ყოფილიყვნენ. ძალიან მნიშვნელოვანია, მით უმეტეს ეს არის საქართველოს ქალთა 77 ჩემპიონატისათვის არჩევი ტურნირი და ვაჟთა 79 თვითონ ეს ციფრები ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და მიხარია რომ ამ ორივე საერთაშორისო ტურნირში თავი გამოიჩინეს ახალგაზრდებმა და ის ნაკრები რომლებიც ჩვენ ყავდა ევროპის ჩემპიონატზე ახალგაზრდა ნაკრების სახით ფაქტურად ისინი არიან კონკურენტები რომ გავიდნენ უმაღლეს ლიგაში. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება. ნახვამდის.